მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო ასეთ თემაზე. გეკნებათ ყორე ჯვრის წერა, თქვენ და მას. აბა ვნახოთ. აი ესე, პირდაპირ შევეკითხოთ კონკრეტულად, ლაკონურად, ვისაც სურს რომ გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა, გეკნებათ თუ არა ჯვრის წერა, ხელის მოწერა, ოფიციალურად, აი ოფიციალური სახის მიცემა ამ ურთიერთობაზე, ნახოთ. ძალიან ბევრს უნდა ალბათ, ხო? ბევრს ის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ და გაიგეთ სიმართლე. თქვენზე მიმდინარეობს საჯარო გაშლა, გარანტიას ვერ ვიძლევი. აი სადღაც 85%-ზე პროცენტულად. რომ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, იმიტომ ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. მოკლედ, დავიწყოთ. როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? ფაქტ შევეკითხოთ. როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? 10-იანის მონეტები გადასარევად. აქ ჩანს ესე, გადასარევად არის. ფინანსები, მატერიალური კეთილდღეობა, საუბარი თქვენთან, უძრავი ქონების შეძენაც ჩანს თითქოს. თითქოს აპირებს რომ რაღაცნაირად აი შეამზადოს ბუდე, რომ მან შექმნას ოჯახი, ამისთვის არის მონდომებული. აბა ვნახოთ ერთი თქვენი განწყობა ამ პიროვნების მიმართ. თქვენი განწყობა 10-იანი და 10-იანის თასები ამოვიდა კიდევ. ფორტუნა თქვენს მხარეს არის, ბედის ბორბალი, სათქვენოდ თქვენი ინტერესებით ტრიალებს. ძალიან ძალიან კარგი არკანები ამოვიდა. ძალიან. არ ვიცი, რაღა უნდა ვთქვა აქ. არ ვიცი, ამაზე უკეთესი რაღა უნდა ვთქვა. ამიტომ გავჩერდეთ კიდევაც. აი ესე. აი ამ ორ არკანზე გავჩერდეთ. შედგა პროგრამა, ჩემოკარგებო, ძალიან მალე. დაწყები, აი დაწყებიდან ძალიან მალევე ამოვიდა ესეთი პასუხები. ორი არკანით შემდგარი პასუხი. თქვენი ურთიერთობის გასერიოზულებასთან დაკავშირებით. ფორტუნა, ბედი და აი ეს კიდევ ბედნიერება. ხო გესმით? ოჯახის შექმნა, პირდაპირი პასუხი ამოვიდა შეკითხვაზე. ესე იგი, საუბრის თემა რა იყო? რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ურთიერთობა გასერიოზულდეს? ჯვრის წერის პერსპექტივა და ასე შემდეგ, ხო? აი პასუხი არის ასეთი. არის დიდი პერსპექტივა. მინდა გიცუროთ შემოკარგებო, დიდი ბედნიერება, გამრავლება, დიდი სიხარული. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ ვიდეო, თითოეულ თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია, როცა აი ასეთი ინფორმაცია მოდის, რომ ასრულდეს გესმით, რომ აი დატრიალდეს ეს პროგრამა, ეს ინფორმაცია თქვენ ცხოვრებაში და რეზონირდეს და ასრულდეს, ხორცი შეესხას, ასე ვთქვათ. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, ინდივიდუალურად, აი თქვენს ურთიერთობაზე, თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს პირად ცხოვრებაზე, თქვენს მომავალზე, მაშინ უნდა დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებათ, რომელი აპლიკაციაც მოგეხერხებათ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენზე გავშალოთ, უშუალოდ თქვენზე გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.